გამარჯობა. მე ვარ ვატო და დღეს ვილაპარაკებთ ლუდის დასხმის რიტუალების შესახებ. ის რომ ზაფხულში ცივი ლუდი კარგი და გემრიელია, ყველამ ვიცით, მაგრამ იმისათვის რომ ნატახტარის ახალი ხავერდოვანი გემო უფრო კარგად გავიგოთ, ამისთვის საჭიროა რომ მისი დასხმის პროცესიც შესაბამისად სწორი იყოს. ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, რამხელა მნიშვნელობა აქვს ჩამოსასხმელი ლუდის კათხაში სწორად დასხმას. ამისთვის პირველ რიგში საჭიროა ან წინასწარ კარგად გაციებული ჩვენთვის კომფორტული კათხა, ან თუ ესეთი კათხა არ გვაქვს, შეგვიძლია დასხმამდე ის უბრალოდ წყალზე კარგად გამოვალოთ. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ სისტემა ჩარჩენილი ლუდისგან გამოვათავისუფლოთ და პირველადი დასხმული ლუდი აუცილებლად კათხიდან უნდა გადავარცხოთ. გაითვალისწინეთ ის, რომ თუ დასხმას დაიწყებთ ზუსტად იმ წერტილიდან, სადაც ნატახტარის ლოგო არის კათხაზე მოთავსებული, დასხმის პროცესი უფრო მარტივი გახდება. დავუმიზნოთ სითხე ნატახტარის ლოგოს, ჭიქა დავხაროთ 45 გრადუსიანი კუთხით და ნელ-ნელა სითხის შევსებასთან ერთად ჭიქას გავასწოროთ. როდესაც სითხე ჭიქის ყელს მიაღწევს, ამ დროისათვის ჭიქა უკვე ბოლომდე გასწორებული უნდა გქონდეს. ცოტა ხანი ლუდი გავაჩეროთ, რომ ის უნთქოს. გაითვალისწინეთ, რომ დასხმის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩამოსასხმელი ონკანის ტუჩი არ შეეხოს სითხეს, რადგან ის მას ზედმეტ რკინის არომატს მისცემს, რაც არავისთვის ასიამოვნო არა. კათხაში კაფე რეკომენდირებულია, რომ არ აღემატებოდეს 2 თითის ზომას.